ეს ვიღებთ Brawl Stars. ვითამაშებთ Friendly Games. მე სანდრო დაგიო, მიესალმეთ. გამარჯობათ, მეგობრებო. გამარჯობათ, მეგობრებო. და მოდი დავიწყოთ. დავიწყეთ. არ დაგავწერთ და ლაიქები და დასუსხვაებება. აუ მეგობრო, ცოტა ხმაური არა, თქვით არ მეაქცია ყურადღება. დიახ. მოდი შეხედეთ ამასთვის. დიახ. მალე პაბლიშაც გადავიღებ. დიახ. სუპერ ნოტო, how are you? აუ სპაიკი ახლა. ლიორინგო ხომ ხარ? აი, აი. აი, რა შელი, შელი. ე, ბოტომა მოწრა ნუბო. ოკეი. არა, ვიდეო ეს ვიდეო. ოპა. მიკო მაინკრაფტი წინდა. არა, აბა მოწ. აბა უნდა ახო თემა იმის ეს ვიცი ეგ მაგრამ. დიახ. სანდრო მაგაცები. აი, პაბჯია. არა, ვიცი, მაინკრაფტი წინდა. მოწყობა გორი წელა. მე ეს გიო. მაინკრაფტი პატარა გიტარაში მაინკრაფტი. მე შელი ვარ სანდრო. ლეო. მაგას მე თამაშობ სახში, მე წინა. ვაი, მე მახეშ. აი. აუ ეს რა არის? შე მოი. ეს მეგობრო, ცოტა ხარ წავაგე. აქ ცოტათი გვიან ჩანს. დიახ. და მოიგე. მოიგო გიორგი, მოდი ვიქნები. ანკა. ანცეთ ეს არის. ხოდ. Right spawn. ოიცა. მოდი ვიქნები. Ready. ეს და გაჩქარო. დავიწყე. ნიკო ისა ტელეფონი თუ ეზოთ იქნები და თუ და თუ წავედით. ელენ. გექნება. ელენ. ან ამაში არ არ უნდა ვერ სტავს ერთხელ. არა. ცოტა ხანდაა. მეგობრო, კიდე ხელს გოდიშ გეხმარია. დიახ. ომე დააქტივ ვარ. თქვენ ასე დვინ ვარ. დაინამიკი დახტი ხარაბა ვინიქნა. პემი, არა. მე ანუ მეგობრებო ვიტყვით ბრაულერებს, მე ვარ პემი, ნოდიკო არის კოლტი და გიორგი არის დაინამიკი. ანუ თქვა რომ დახტივარ ეხლა და მაგის მიხვდეთ რა. ხო, მე დავინახე. შეხებრათ. არა. აუ მეგობრებო, ძალიან მიჭედავს. მეც, მაგრამ მე ძალიან არა უშავს პეური ვარ. აუ მოკდი. აუ მოკდი, აუ მიჭედა ცოტა. აუ მოკდი, აუ მიჭედა ცოტა. აუ მოკდი, კა და მანე მე თავია. არა! კარგი რა. ნოგად. მოდიო. მოხوار, მოდი შენ მოდი. Hey easy hackers. აუ ეს კონტაქტი გავდენ შოკ. აი მოვიგე მეგობრებო როგორ შედა. აუ შენ რა, შენ გეჯეტი ძალიან ბევრს აკეთებ. აუ ჩესტ. ჩესტ. ერთი ამით მეგობრებო დაგიბრუნდეთ. დაგიბრუნდეთ. აი მეგობრებო როგორ შედავ დაგიბრუნდეთ და მოდი დავიწყოთ. ისეო. მოდი ამის შემდეგ ყველა დაინამიკი ვიყოთ და ვინ მოიგებს. კარგი. აუ იმედი რომ ხეს მოიგებ უკან ახელი წავაგე. მე ერთი ვარ მე. ანუ გიორგი არის 1, ნოდიკო 1 და მე სანდრო ვარ ჰელო და 0. არა, ჰელო დარკნეს კი არა. მოკლედ გიორგი არის დაინამიკი ძალიან ძლიერი და მაგით თქვა ეხლა დაინამიკები თვითონ. ძალიან ძლიერი არ არის. ანუ კი, ანუ არც ანუ არც ისეა. ანუ ანუ ნინო, მუსიკა უნდა მეფიქრე, ჩიქმი ხედავდი. ნინო. აი მეგობრებო, როგორ ხედავთ მოკალი გიო. აი მე დაინახე მოკალი. არა. ვაი შენ ნუბო. კარგი. კარგი არა. არა მე ყველა ერთ ერთ ახ
ინტერნეტ гаджеტი ამ სტუნოა და ახტონი. კარგი. მეგობრებო, 5 წუთიც და გავალთ. დიახ. სამ სტუნეს და гаджеტი მაქვს და მოდი დავიწყოთ. მოიცადე მეგობრებო, მეცავი ხო დაინამიკი. წავედით ახლა მეგობრებო, ბიძო რომელი? ხო, სტუნვა დააყენე და ხო, დიახო, დიახო. და სტუნვა. და მეგობრებო, დავიწყეთ ყველა ვარს მოკლედ. დინამიკებით. დინამიკებით. დინამიკებით, დინამიკებით რომს. მაგრამ მე ხო დინამიკი გონი. ოკეი, ოკეი, you got skills. აუ ეს უნდა მოწყარო და ვხტივა. ხო, მოწცებ. აუხ ნერ რატომ გადამოვიდა ოთეს გახსნა ადონო შენ სულ თამაშობ დინამიკი ვაგი ვინმე ხوار და ვინახე აუ ლაქია ჩემთან და ორივე გიოქსენ დავხონე აი მოკალე ეგრე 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 აუ ლაქი შენ გესი მიდი მიდი ვიდილობდო არა შანსი არ გაქვს, შანსი არ გაქვს. ვიცი, ვიცი. გიგონი, გიგონი. არა. Hello, do you want? აღარ მაქვს მე гаджеტი. აღარ გაქვს? No. You lose. იდო 3000 ვაკლებ უკვე. აიდა. ეგრე. ახლა რომ იქნება უცებ რა. ახლა ხო არი, ახლა მიდი, მიდი სტარ. მიდი ბიჭო. ერთიდან. No god. აუ მიდით და PvP რა, დავიღალე ყურებით. არა, ვაი მე. არა, დავაგებ. ჰელ. აუ შეგარჩა. ბიჭო, აზრი არ გაქვს მიდი რა. კარგი, ვითამაშებ. მიდი ერთი. რაც შემიძლია. ბოლო წვეთამდე. მიდიახ. My name is. აუ რა, შემიძლია ახლა მიზან. მეკობრებო 4 წუთიდან 3 წუთიც და დაგემშვიდობებით. და ეგრე 4 წუთიდან. ხა, 3 წუთს წავგონოდიკომ და მეკობრებო 2 მოვიგემე. კარგი, დავიწყოთ ისევ. მოგლოდ კიდევ დაინამიკებით. და არა, ახლა მოდი ყველა ვიყოთ M-ს, არა, M-ს იყოს გიოს. მოდი ყველა იყოს პემირა, ან ბეა. ბეა მე არ ყავს მასეთები რა. აუ მოდი ვიყოთ ნიტა ყველა. კარგი. აა ნიტა. სიჩქარე და სტუნვა. სტუნვა და დათვის სიჩქარე და სტუნვა და დათვის სიჩქარე და დათვის სიჩქარე. ანუ ეგ ისე დათვის ხო ხო. არა, სტუნვა. ა სტუნვა. წავედ. და ეს ახალი гаджеტის ისე აქვს ნიტა და ძალიან კარგია. რა დიახ, მეგობრებო, 4 ან 3 წუთიც და დაგემშვიდობებით, რადგან PUBG ძალიან მინდა. დიახ, დიახ. ეს სანდრო ამბობს. მაინც გითხარით. მე ძალიან მოყვარს ეს PUBG. ანუ გიორგის ანუ ძანაც არ ყვარს და კიდევ არც კი თამაშობს. გიორგს ყველაზე კარგად უყვარს, მაგრამ უყვარს Roblox-ი. მაიკი, შეგვიძლია Roblox-ით გადავიღოთ. სამწუხაროდ მე მოუკვდი. აგიოა. აუ სამიანია. ხოდა. ხოდა. მეგობრებო, შემდეგში, ანუ ახლა ხო ფრენდლი ვითამაშოთ და შემდეგში ჩვეულებრივად ვითამაშებთ. დიახ, დიახ. აუ ჯანდაბა რა. შემდეგში მეგობრებო, კომენტარებში დაგვიწერეთ თქვენი კოდი და გიმატებთ და დავცხოთ ფრენდლი. ეგრე. ესეც ასე სამივა. მგონი მოვიგე. მეგობრებო. ეს ახლა დაგემშვიდობებით. კარგი. არ გვინდა რომ დითხნიანი გამოვიდეს და დაგიბრუნდებით PUBG-ში. ნახვამდის. ნახვამდის. და ლაიკეთ ვიდეო.